გამარჯობათ. ამ ვიდეოში განვიხილოთ ხილისოფთ ვიდეო კონვერტერ ლუცი მეითი. მისი გადამწერა თქვენ შეგიძლიათ მისი ოფიციალურ ვებგვერდიდან, რომელსაც ეწოდება ხილისოფთ.com. ნუ პროგრამას გააჩნია 160 ვიდეო და აუდიო ფორმატი, ასევე შეგიძლიათ iPhone, iPad და iPod ფორმატებთანაც იმუშაოთ. და ნუ ასევე აირჩიოთ სასრული ვიდეო ან აუდიო ფორმატის ფაილი და შეძლოთ მისი კონვერტირება თქვენთვის სასურველ ფორმატებში. ნუ აქ გვაქვს Windows-ისთვის და Mac-ისთვის. Mac-ისთვის გვაქვს ვიდეო კონვერტერ Ultimate, ვიდეო კონვერტერ Plantium და ვიდეო კონვერტერ სტანდარტი. ამ შემთხვევაში მე Windows ავირჩევ და გადმოვიცარ ვიდეო კონვერტერ Ultimate-ს. გადმოწერილია და დავიწყებთ მისი ინსტალაცია. აქ ავირჩევთ ენა, იყოს ინგლისური, ოკეი. ნუ აქ ყველა მომხმარებლისთვის დავაყენებ next, agree, next. ბრაუზრით ვირჩევთ სასურველ ადგილს, სადაც გვინდა მისი ინსტალაცია ამ შემთხვევაში ავირჩევ C დისკს და program files, ოკეი, next, next. ავირჩევ desktop-ზე იკონი, next. ინსტალაცია მორჩა. მისი იკონი კი ესე გამოიყურება და გავუშვათ პროგრამა. პროგრამა ჩართულია. ნუ ამ შემთხვევაში არ მაქვს მესერიული კოდი და გამოვიყენებ მას 30 დღიანი ლიცენზიით. რო გასაგებია, საკმაოდ მარტივი და დახვეწილი ინტერფეյსი გააჩნია მას, აქ გვაქვს ხილაკი add. რის შედეგადაც ჩვენ ავირჩევთ სასურველ ვიდეო ან აუდიო გაფართოების ფაილს ამ შემთხვევაში მე ვიდეო ფაილს ავირჩევ. და ავახდენ მის კონვერტირებას. აი ესე. ნუ ამის შემდეგ უკვე ავირჩევთ სასურველი ფორმატები, აქ გვაქვს რამოდენიმე ფორმატის მხარდაჭერა, როგორც ხედავთ. და ნუ ავირჩევ HD ვიდეოს და იყოს AV HD ფორმატი. ნუ ამის შემდეგ ვაჭერთ ხილაკს start. ნუ ამ შემთხვევაში ისევ ლიცენზიის კოდი მოგვთხოვა, ამ შემთხვევაში მე არ მაქვს და მოვახდენ მის კონვერტირებას. ნუ მოდი გავხსნი. ნუ როგორც ხედავთ, ის არის AV ფორმატში. და ნუ ასევე შეგვიძლია გარკვეული ნაწილის მოჭრა. ნუ ავირჩევთ სასურველი ადგილი. მაგალითად ორი წამიდან იყოს 12 წამამდე. აი ესე ვაჭერთ apply, რის შედეგადაც ჩვენ მოვჭრით სასურველ ადგილს და ისე გავუწევთ მას კონვერტირებას. ნუ ასევე გააჩნია 3D conversion-ი, აი საიდანაც შეგვიძლია გადავაადგილოთ ის ორ ეკრანში. ასევე გააჩნია ეფექტები. და ნუ ავირჩევთ სასურველ ეფექტს და ვაჭერთ ხილაკს apply. მოკლედ საკმაოდ მარტივი ინტერფეյსი გააჩნია მას და ნუ დამწყებსაც გაუადვილდება მასთან მუშაობა. მოკლედ ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, გამოიწერეთ არხი და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეო გაკვეთილები.